დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებ Brawl Stars ერთი ერთზე ჩემს გამომწერთან. ხოლო თუ თქვენც გინდათ რომ შემდეგ ვიდეოში მოხვდით, ამ ვიდეოს დაბლა კომენტარებში დამიწერეთ თქვენი აიდები და ვეცდები რომ სულ ყველა დაგამატოთ და ვიდეო გადავიღო. მოგესალმებით ყველა, თქვენ ხართ გოლზე მისახზე და დღევანდელ ვიდეოში, როგორც დაწყებაში გაიგეთ, უნდა ვითამაშო Brawl Stars-ი ერთი ერთზე ჩემს გამომწერთან. აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ თქვენც მოხვდეთ შემდეგ ვიდეოში. ეხლა კიდე დავიწყეთ. სულ სამჯერ ვითამაშებთ, პირველი ფაიფერებით ვითამაშობთ, როგორც ხედავთ, შემდეგ კიდე BT ვითამაშებთ და ბოლო კოლტით. დავიწყეთ, მოკლედ და ფაიფერით რამდენი ხანი არ მithამაშია. რავი, ბოლოს როდის ვითამაში, აღარც მახსოვს. დაახლოებით 1-3 თვის წინ მაინც შეიძლება. კარგად ისვრის, ეგ უნდა ვთქვათ აუცილებლად. იცის სად მივდივარ და მარტყავს, მაგრამ მაინც მე მოვკალი. დიდი შანსი აქვს ეხლა რომ მომკლას ჩემი კაი და მომკლა და ერთი კილით ხუთი ცალი ვარსკვლავი დააგროვა, დაჟე მგონი 6 ის ლურჯის თუ ითვლება, არ ვიცი. აუ და აი აქ მაგარიაც და ჩემი კაი და მაინც მოვკალი. ნაის. One eternity later. ანდრიას არხის ლინკი აღწერაში არის და ვაიმე მგონი მომკლა. ხო, აღწერაში არის, გადადით და გამოიწერეთ აუცილებლად. და მოხვდა, კაია. შემდეგი მეჩი იქნება BT, BT უფრო ოდნავ კარგად თამაშობ შედარებით. ოხ, ჩემი კაი. გადავრჩი და ეგა, მაინც მოვკალე. ძალიან ლოუ ვარ. და 14-19. შანსები მაქვს. გამოვიყენოთ ჰაიპერჩარჯი. და game over. იმენა მორჩა, საღოლ, საღოლ. ჩვენი შემდეგი მეჩი BT ტარდება და ოდნავ პრო ვარ. ისევ გავიმეორებ. შემიძლია მოვიგო შანსები მაქვს. როგორც ფაიფერით, ბითაც კარგად ისვრის, იმიტომ რომ ორივე შორს სროლელი ბრავლერია და როგორც ჩანს ეხერხება. მაგრამ მე ბითი ხო პრო ვარ ეხა რა. აი აქაც დიდი ალბათობით მოვკლავ. ხო, მოვკალი, იმიტომ რომ კაი სუპერი ჩავაგდე. A few moments later. ერთხელ რომ მაინც მომკლას დამეწევა. აი მართლა 7-1 მომკლა და უკვე 7 მოემატა, იქაც ერთი ვარსკვლავი 8. და ბოლო კილი მინდა, იმენა ბოლო. და ეგა, ნაის. ჩვენი გადამწყვეტი მეჩი კოლტებით ბრძოლა არის და ადრე კოლტით კარგად ვთამაშობდი, იმედია თამაში არ დამავიწყდა. დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით კოლტებით თამაშიდაც დავიწყებული მაქვს, იმიტომ რომ ლამის მოკვდი და დიდი ალბათობით ეხლა მოკვდები და სუპერი რა ბანძურად გამოვიყენე ვაიმე. და აქ ჩვენმა გაჯეტმა მოკლა ჩვენი მოწინააღმდეგე. ძალიან ცუდად დავრაში აქ ეგ მხარეს. დიდი ალბათობით ეხლა მოვკვდები და მგონი მართალიც ვარ. კი, მართალი ვიყავი. ძალიან კაი აგერ სწორი დარაშვა, რაც მაწყობს, მაგრამ სუპერი ბანძურად გამოვიყენე, მაგრამ მაინც მოკვდა. ნაის. დღეისათვის სულ ეს იყო, ესეთი ვიდეო გამოგვივიდა კომენტარებში არ დაგავიწყდეთ თქვენი აიდების დაწერა და დაგიმატებთ აუცილებლად და ვიდეო გადავიღოთ და ვითამაშოთ. ნახვამდის.